საქართველოს დიდსა კონცერტო დარბაზში 9 იანვარს საქველმოქმედო კონცერტი გაიმართება. კონცერტამდე ერთი დღით ადრე ღონისძიების ორგანიზატორი ნინო სურგულაძე და მასში მონაწილე მუსიკოსები საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან იმყოფებოდნენ. ორგანიზატორებმა კიდევ ერთხელ გააცნეს ღონისძიების დეტალები. პატრიარქს საქველმოქმედო ღონისძიებიდან შემოსული თანხა მძიმე სენით დაავადებულ ბავშვებს მოხმარდება. ძალიან მნიშვნელოვანი ეს კურთხევა იმისათვის, რომ კეთილად დასრულდეს და იმისათვის, რომ იყოს ის შედეგი, რომელიც ჩვენ გვინდა, იმიტომ რომ ამ ღვთის წყალობის გარეშე ალბათ არაფერი არ ხდება. და ჩვენ მოგზალებულობთ ხოლმე პატრიარქს, რომ ეკურთხებინა ღონისძიება და ჩვენც. მიხარია, რომ თბილისში ვიმყოფები. ეს ჩემთვის პირველი ვიზიტია საქართველოს დედაქალაქში. ჩემთვის დიდი პატივია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან შეხვედრა. ილია მეორეს ჩვენ მოუყევით ხვალ დაგეგმილი კონცერტის შესახებ და მისგან კურთხევა მივიღეთ.